მოგესალმებით ყველას. Როგორც იცით, 24 სექტემბერს ჩვენ გვაქვს დაგეგმილი გრანდიოზული ღონისძიება. საღამო 7 საათზე ფილარმონიის ცენტრალური შესასვლელის წინ ჩვენ ერთად შევიკრიბებით და ჩავატარებთ პირველად ორიფლეიმის ისტორიაში ფლეშ მობს. რას ნიშნავს ფლეშ მობი? ჩვენ ერთად ვიცეკვებთ ცეკვას. და ამ ცეკვის ელემენტებს ეხა შემოგთავაზებთ. რა თქმა უნდა, ყველა ელემენტი არის დაკავშირებული ორიფლეიმთან. გვიყურებთ, ისიამონებთ და იცეკვეთ ჩვენთან ერთად. ცეკვის პირველი ილეთი, როგორც გითხარით, ყველა ილეთები არის დაკავშირებული ორიფლეიმთან და ამ ილეთს ქვია ორიფლეიმს აქვს ძალიან კარგი კოსმეტიკა სახისთვის და ტანისთვის. ვიწყებთ მარცხენა ხელით და დავიწყოთ. 1 2 3 4 5 6 7 8. 1 2 3 4 5 6 7 8. მეორე ელემენტი ველნესი ჯანმრთელი ცხოვრება. ვიწყებთ მარჯვენა მხრიდან. დავიწყებთ. 1 2 3 4 5 6 7 8 და კიდევ ერთხელ 1 2 3 4 5 6 7 8. მესამე ელემენტი ჩვენთვის ყველაზე საყვარელი. ვარიგებთ კატალოგებს და დავიწყებთ. 1 2 3 4 5 6 7 8. 1 2 3 4 5 6 7 8. მეოთხე ილეთი ვატარებთ ღონისძიებებს. ვიწყებთ მარჯვენა მხრიდან. 1 2 3 4 5 6 7 8. 1 2 3 4 5 6 7 8. მეხუთე ილეთი ჩვენთვის ასევე ძალიან საყვარელი ორიფლეიმი ასრულებს ოცნებებს და მაქსიმალურად გავშალოთ ხელები, იმიტომ რომ ოცნებები ბევრი გვაქვს. ვიწყებთ მარცხენა მხრიდან. 1 2 3 4 5 6 7 8. 1 2 3 4 5 6 7 8. მეექვსე ილეთი ბევრს მოგზაურობთ. ვიწყებთ მარცხენა მხრიდან. 1 2 3 4 5 6 7 8. 1 2 3 4 5 6 7 8. მეშვიდე ილეთი ვღებულობთ სიამოვნებას. ვიწყებთ მარჯვენა მხრიდან. 1 2 3 4 5 6 7 8. 1 2 3 4 5 6 7 8. მერვე სულ ბოლო ილეთი გეპატიჟებით ყველას ორიფლეიმში. ეს არის ილეთი, რომელიც ძალიან ენერგიულად უნდა შევასრულოთ. აქედან გამომდინარე, ჩვენ გთავაზობთ, რომ ეს ილეთი შეასრულოთ ხტომით. და დავიწყოთ. 1 2 3 4 5 6 7 8. 1 2 3 4 5 6 7 8.